16 მაისი ცელიაკიის საერთაშორისო დღეა. საქართველოში წელს უკვე მესამედ აღვნიშნავთ ამ დღეს. ვცდილობთ, რომ ყოველ წელს უფრო და უფრო მრავალფეროვანი გართობა და ხალისიანი დღე მოვუწყოთ პატარებს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვაქვს განათების კამპანია Shine Light on Celiac. ყოველწლიურად საქართველოშიც, როგორც ევროპის ბევრ სხვა ქვეყანაში, ნათდება სხვადასხვა შენობები თუ ლენდმარკები. თბილისში წელს ასევე ტრადიციულად განათდება მწვანე ფერში თბილისის ანძა და ბათუმში ასევე მწვანედ განათდება ბათუმის სტადიონი. მინდა მადლობა გადაუხადო ყველა პარტნიორს, ყველა სამედიცინო დაწესებულებას და ყველას, ვინც ჩვენს გვერდით დგას უკვე სამი წელია და გვეხმარება, რომ ჩვენი მიზანი ერთად ჯანმრთელი მომავლისთვის კიდევ უფრო წარმატებით განვახორციელოთ. საქართველოს ცელიაკიის ეროვნული ასოციაცია ყოველწლიურად 16 მაისთან დაკავშირებით ვაწყობთ ღონისძიებას, რომელიც ემსახურება ცელიაკიის ცნობიერების ამაღლების კამპანიას. მნიშვნელოვანია ვეწეოდეთ მუდმივ კამპანიას. ეს იქნება სატელევიზიო თუ სოციალური ქსელებით აქტივობა, რაც განაპირობებს იმას, რომ ჩვენი ცხოვრება სამომავლო მიმართულებით იქნება ჯანსაღი, ბედნიერი და მნიშვნელოვანი ვიყოთ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები ცელიაკიასთან ერთად. საქართველოს ცელიაკიის ეროვნული ასოციაცია უკვე მესამედ აღნიშნავს ცელიაკიის საერთაშორისო დღეს. 16 მაისი ეს არის საერთაშორისო თარიღი, როდესაც სხვადასხვა ქვეყნების ასოციაციები აღნიშნავენ ამ დღეს. დღევანდელი დღე ჩვენმა ასოციაციამ მიუძღვნა ბავშვებს და სწორედ მათთვის თამაშობანაში გაიმართა დღესასწაული. ცელიაკიის ასოციაცია სწორედ იმ ბავშვების დედების მიერ არის დაფუძნებული, რომლებმაც კარგად იციან თუ რა სჭირდებათ მათ შვილებს.